ავტობუსი ხარ 956 მეტრით. დიო. რა ხდება? სპეცნაზი გადადის, რამე ის არის დაგეგმილი? არაფერი არ აქვს. შემდეს არაფერი არ არის, ნათქვამ და არ ვიცი რა გიქნება. დავინები არიან ავტობუსში, მაშინ ფორმიანები. პოლიციელები არიან. არა, მედიან თბილისში და რატომ მედიან მე არ ვიცი. სტაქირებული ავტობუსია თუ პოლიციის ავტობუსი? არა, აქირებული ავტობუსი. პოლიციის ფორმა რა რაცვია სპეცნაზის ფორმები რა რაცვია? ვერ გეტყვი განაცხადე რა, არ ვიცი და რა გითხრა, რო ვიცი. ძალიან მოდი ხაზის. სუდიდიდან. და მიდი ხა თბილისში? დიო. თქვენ სახელდაგვარი? დიდი რა მოაშლე. მე არაფერი არ ვარ. შუგინდაგა რადი და რა თქმა უნდა.